Tbilisis meria Mkrtsanisis rayonshi Vakhtang Gorgaslis kuchaze mdebare bulvaris reabilitatsia daitsqo proekti rekreatsiuli sivrceebis moqobas infrastrukturul ganakhlebas da istoriuli zeglebis reabilitatsias gulisqobs proekti randomime etapat ganxortsieldeba da srulad momaval tsels dasruldeba Tamar Sakandelia giambobt. Განახლებული სარეკრეაციო ინფრასტრუქტურა ყველა თაობის ადამიანისთვის. Ახალი ხემცენარეები, გამართული სარწყავი სისტემა, მოწესრიგებული საფეხმავლო ბილიკი. Წლის ბოლომდე კრწანისის რაიონის მოსახლეობა განახლებული ბულვარით ისარგებლებს. Gândă da, clienat, sa transporto, sa șoalebe, sa nu sa axau infrastructurii, mici spre muceatana, tumca, am raulțelian, hebis, gamo, imis gamorom pesobi, talian gaștilia, argamovi, da, nișnului proiecte, clevebitski ceavataret, da, mi-i vihet, gadați cu tilebarom, irule tabzez, bulvari. Ovat se strigot, tanisis raionis, mosafleobas, kide verti recreațiuli, Sivrce შეემატება, რომელიც ყველანაირად მოწესრიგებული იქნება, დასვენებისთვის, საუკეთესო ადგილი იქნება, განტურტვისთვის, სავარჯიშო. Გარემოსდაცვის საქალაქო სამსახური 2 ჰექტარზე გაშენებული ბულვარის განაშენიანებას 2 ეტაპად განახორციელებს. Პირველ ეტაპზე, გამწვანების პარალელურად, ტერიტორიაზე დამონტაჟდება ვიდეო სამეთვალყურეო კამერები. Იქვე განთავსდება მცირე ზომის ამფითეატრიც. Აღნიშნული შუა გამყოფი ზოლი ბულვარი არის დაახლოებით 2 ჰექტარის. Sadat მოეწყობა საფეხმავლო ბილიკი განათების და ვიდეო მეთვალყურეობის სისტემები, ასევე მცირე ზომის ამფითეატრი, ჩატარდება გამწვანებისთვის საჭირო ყველა ღონისძიება. Სარეაბილიტაციო სამუშაოების მეორე ეტაპი ბულვარში მდებარე ძეგლების, 300 არაგველის მონუმენტის რეაბილიტაციას ითვალისწინებს. Მიმდებარე ტერიტორიაზე მოეწყობა სკვერი, საბავშვო გასართობი სივრცეებითა და სპორტული ინფრასტრუქტურით. Gătitele de ერთი დიდი სივრცე ასეინო, სადაც ბავშვებს, ახალგაზრდებს, ნებისმიერ ასაკის წარმომადგენლებს შეეძლება თავისუფლად წვანე სივრცეში გარემოში სეირნობა. Საქალაქო სამსახურებთან ერთად რაიონის გამგებლობას კვლავაც გააგრძელებს, როგორც რაიონის ქალაქის კეთილმოწყობას და გალამაზებას. Დედაქალაქის ისტორიულ უბანში მდებარე ბულვარის სრული რეაბილიტაცია მომავალ წელს დასრულდება. Პროექტის ჯამური ღირებულება 3 მილიონ ნახევარ ლარს შეადგენს.